ამ ჩანაწერის რას მიიღებს ეკლესია და რას მიიღებს სახელმწიფო? მე წინააღმდეგი ვარ ასეთი სისტემის, როდესაც ან ერთი იქვემდებარებს, ან მეორე იქვემდებარებს. აძლიერებს ეკლესია. აძლიერებს საკვირველია, რა თქმა უნდა. რა შეთანხმება შედგა საბოლოოდ? მართლმადიდებელი ეკლესიის როლი გამოიკვეთა აიწია ზევით, რომ დღესაც ასრულებს განსაკუთრებულ. ანუ არასაკმარისად იყო ეს გამოკვეთილი. ეს იწო მარტო ისტორიაში წერა. ან სახელმწიფო იქვემდებარებას ეკლესიას, ან ეკლესია იქვემდებარებს სახელმწიფოს. არავინ დაიჯეროს, რომ ისე ჩაწერო რამე კონსტიტუციაში, რომელსაც არ გამოიყენებენ. ქვენ ბრძანდებით 2002 წელს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის დადებული კონსტიტუციური შეთანხმების ერთ-ერთი ავტორი და ახლაც, როცა მართველი გუნდის მხრიდან ქართული ოცნების მიერ ისევ გააქტიურდა ეს საკითხი, თქვენ ისევ მიგიწვიეს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის გამართულ კონსულტაციებში. გვაინტერესებს პირველ რიგში, რა შეთანხმება შედგა საბოლოოდ? რას ნიშნავს საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენის მისიის მკაფიოდ ასახვა? ანუ რა ჩაიწერება მასში? ახლა არსი გვესმის, მაგრამ უფრო კონკრეტულად რა გვიხსნათ, რას ნიშნავს ეს? ესე იგი, ჯერ ესეთი ეს განმარტება ისეთ, წინამდებობა ისეთია, რომ რომელიც შეიძლება შემდეგ დაზუსტდეს კიდევაც, ეს უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს არის რაც მოვისმინეთ და კი ბატონო, ჩვენც მოვისმინეთ ხო? ერთია, როდესაც ასე ვთქვათ, ესე წარადგენენ წინადადებას ავტორი მაგალითად, რომ აი ჩვენ გვინდა ეს კონსტიტუციაში აისახოს ეს, მაგრამ ის შემდეგ მიიღებს საგამდელო წინადადების სახის, სადაც ასე ვთქვათ, იქნება ძალიან მკაფიო და მკვეთრად ჩამოყალიბებულ. თუმცა ეს საგამდელო წინადადება მაინც გაჟღერდა, მაინც იყო ამაზე ლაბარაკი, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანობა საქართველოს სახელმწიფოს იდენტობის საყრდენია. აი ასეთი, ასე ვთქვათ, უნდა დაემატოს მერვე მუხლს. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს კონსტიტუციის მერვე მუხლი აწესრიგებს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. ეს ურთიერთობები მოწესრიგებულია, თქვენ კარგად ძალით, რომ 2002 წელში ასე ვთქვათ, დაიდო კონსტიტუციური შეთანხმება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, როგორც ორ დამოუკიდებელ სუბიექტს შორის. და განისაზღვრა მათ შორის, ასე ვთქვათ, სამართლებრივი ურთიერთობების ფორმები და ასე შემდეგ, ხო? მთელი რიგ მიმართულებით საზოგადოებრივი ცხოვრების. მანამდე კონსტიტუციაში იქნა შეტანილი ცვლილება. ეს ჰაერიდან არ მოსულა 2002 წელი. 2001 წელს განხორციელდა ცვლილება კონსტიტუციაში, რომ დაემატა კონსტიტუციას კიდე ორი პრინციპი. თქვენ მოგეხსენებათ, თუ საინტერესოა ეს, შეგვიძლია გითხრათ, რომ 95 წლის კონსტიტუციაში არ იყო, ასე ვთქვათ, მართლმადიდებელი ეკლესიის სტატუსი და მისი როლი, ასე ვთქვათ, თანამედროვეობაში წარმოჩენილი იყო მხოლოდ რეტროსპექტივაში. მაშინ რასაკვირველია ჩაიწერა, რომ რწმენისა და აღმსარებლობის თავისუფლება, ეს რომ უზრუნველყოფს სახელმწიფო და გარანტირებულია და ასე, ეს ყველა კონსტიტუციაში წერია, იცით, დემოკრატიული ქვეყნების კონსტიტუციაში. და რაც ეხება აი მართლმადიდებელ ეკლესიას, არწმენისა და აღმსარებლობის თავისუფლებასთან ერთად, სახელმწიფო აღიარებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს საქართველოს ისტორიაში. ესე ჩაიწერა მას. იმიტომ რომ ამის იქეთ ჩვენ მაშინ რომ მუშაობდით ამ იმაზე, არ გაგვიშვეს. არ გაგვიშვეს რა თვალსაზრისით. იქ ვენეციის კომისია იყო, სხვებიც, რომლებიც გვეუბნებოდნენ, რომ ასე ვთქვათ, მოზომილად, ასე ვთქვათ, მიდგომოდით ამ საკითხს, რომ არ გამოსულიყო, ასე ვთქვათ, გარკვეული დისბალანსი რელიგიურ გაერთიანებებს შორის და უმჯობესი იყო ჩვენ გვირჩიეს. თუმცა ევროპაში თვითონ, ევროპის მთელი განვითარებული ქვეყნებში სახელმწიფო რელიგიათა გამოცხადებული იქ არსებული დომინანტი რელიგია არის, მაგათაც სკანდინავიის ქვეყნები აიღოთ თუნდაც, ხო? ბულგარეთი, საბერძნეთი, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ. ოფიციალური რელიგია, პეტაპიცერია, იქ კონსტიტუციებში წერია. კონსტიტუციის დონეზეა საკითხი დადაწყვეტილი. ჩაიწერა ეს პატრიარქის ინიციატივით, მისი უწმინდესობის ინიციატივით, მასთან კონსულტაციით და მასთან. მისი წინადადებაც ესეთი იყო. ასე დარჩა ეს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი, ხო? იყო, რომ წარსულში ასრულებდა დიდ როლს. მიუხედავად ამისა,
შემდეგ დადგა საკითხი რელიგიური ორგანიზაციების სამართლებრივი მდგომარეობის განსასხვისათვის, ხო? დიახ. ამიტომ ერთ სიმწყეზე ვერ მოაწესრიგებდით ჩვენ. დომინანტი ის არ გვაქვს ჩვენ რელიგიური რელიგია და რელიგიური ასე ვთქვათ ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესია. რელიგია დომინანტურია ჩვენ და მართლმადიდებელი ქრისტიანობა. მრევლის რაოდენობა იცით 80%-ზე მეტია, ხო, გადაჭარბა ამას. ხო და ამ შემთხვევაში ერთ სიმწყეზე ამათი მოწესრიგება შეუძლებელი იქნებოდა. ამიტომ დადგა საკითხი, რომ როგორ მოგვეწესრიგები და ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობა და გამოიძებნა სწორედ ეს ფორმა. კონსტიტუციური შეთანხმების ორ დამოუკიდებელ სუბიექტს შორის ურთიერთობის ყველაზე საუკეთესო ფორმა ხელშეკრულება გახლა. და სწორედ სახელშეკრულებო პრინციპი ავიღეთ და ასე შევიმუშავეთ 2001 წელს კონსტიტუციაში დავამატეთ კიდე ორი პრინციპი, რომ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობა განისაზღვრება კონსტიტუციური შეთანხმებით. თუმცა იქვე ჩავწერეთ, რომ კონსტიტუციური შეთანხმება სრულად უნდა შეესაბამებოდეს საყოველთაოდ აღიარებულ საერთაშორისო სამართლებრივ ნორმებსა და პრინციპებს ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში. ეს იმას ნიშნავდა, რომ თუ კი იქ ჩაიწერებოდა ისეთი რამ, რაც ადამიანის უფლებებს არღვევდა, კონსტიტუციური შეთანხმება საკონსტიტუციო სასამართლოს განსჯადი ნორმატიული აქტი იქნებოდა და დღესაც ესეა იქ. და მაშინ ეს წინადადება, რომ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებულიყო, არსებობდა, ხო? არა, ეს წინადადება ყოველთვის არის. იმიტომ რომ ჩვენთან სახელმწიფო მართლმადიდებლობა 15 საუკუნე იყო სახელმწიფო რელიგია. ამიტომ ეს საკითხი ყოველთვის, ასე ვთქვათ, იდგა გარკვეული ადამიანები აღენებდნენ, რომ მოდი ეს ჩავწეროთ. მე მაგალითად იგივე ეს საკითხი სახელმწიფო რელიგიის საკითხი. მე მოვითხოვე გამარტება ვენეციის კომისიაზე, რომ ნორვეგიას და შვედეთს და იმას რომ უწერიათ ესეთი რამ კონსტიტუციაში. ჩვენ არ შეიძლება რომ ჩავწეროთ მსგავსები, თუმცა ეს ასეთი ქვეყანა ვარ 15 საუკუნე სახელმწიფო რელიგია ქონდა ჩვენ და ესეთი მსგავსი შეიძლება ჩაწერა ამის. კატეგორიული წინააღმდეგი წავიდეთ. მითხეს რომ იქო ფორმალურად წერიაო, მაგრამ უხე ჩვენს ფორმალურად ჩავწერთ. არაო. ხო, აი ესეთი დამოკიდებულება. თქვენ იდეურად? არა, იდეურად ეს სახელმწიფო იყავით თუ არა ამისი? და რატომ? კონსტიტუციური შეთანხმება ისეთი სამართლებრივი აქტია, მისი შეცვლა ცალმხრივად შეუძლებელია. ცალმხრივად. რომ ვინაცვლება შეიტანოს მასში. ორივე მხარის. ორივე მხარის თანხმობა საჭირო, მაგრამ თუ შე კონსტიტუციაში რაღაც ჩაწერ, კონსტიტუციური ნორმა მოქმედებს და მაღალი იურიდიული ძალა აქვს ვიდრე კონსტიტუციურ შეთანხმებას. კონსტიტუციური შეთანხმება რომ მივიღეთ, იერარქიაში ნორმატიული აქტების ცვლილება მოხდა. კონსტიტუციის შემდეგ ყველაზე მეტი იურიდიული ძალა კონსტიტუციურ შეთანხმებას აქვს. საერთაშორისო ხელშეკრულებებთან მიმართებაშიც კი. თუ საერთაშორისო ხელშეკრულება უნდა შეესაბამებოდეს კონსტიტუციას, კონსტიტუციურ შეთანხმებას ესეა. ამიტომ მისი ცვლილება არ შეუძლებელია, თუმცა კონსტიტუციაში თუ კი ჩაწერ ისეთ ნორმას, მაშინ ეს იმოქმედებს რასაკვირველია კონსტიტუციურ შეთანხმებას. რასაკვირველია, თუ ქვემდებარე აქტია მაინც კონსტიტუციის. სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობა ჩვენ არ აიგო სწორედ ამ თანაბარ უფლებიანობის საფუძველზე. მას ეწოდება პარალელური თანამშრომლობის პრინციპი. როდესაც ორი სუბიექტი, სახელმწიფო და ეკლესია, განცალკევებული არიან, ერთმანეთს საქმეებში არ ერევიან, მაგრამ თანამშრომლობენ. თუ კი ჩვენ გამოაცხადებთ რომელიმე რელიგიას და ამ შემთხვევაში რასაკვირველია მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგიად, მაშინ უკვე სხვაგვარ პრინციპზე უნდა გადავიდეთ. ეს პრინციპია სუბორდინაციის პრინციპი. რაც ნიშნავს, ან სახელმწიფო იქვემდებარებას ეკლესიას, ან ეკლესია იქვემდებარებს სახელმწიფოს. თუ კი ეს ოფიციალური რელიგია არის, მაშინ არსებობს ორგანიზაცია, რომელიც ამ ოფიციალურ ესე ფუნქციას სახელმწიფოს ასრულებს. ესა ეკლესია, ხო? მართლა თუ ეს სახელმწიფო ფუნქციას ასრულებს, მაშინ ის უზრუნველყოფილი უნდა იყოს, ხო? ბიუჯეტი და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სხვადასხვა ეს გააკეთა დავით აღმაშენებელმა 1104 წელს რუის ურბნისის კრების შემდეგ ზუსტად ეს გააკეთა მან. როდესაც ეკლესია დაიქვემდებარა ფაქტობრივად. უდო მაშინ მოხდა. მაგრამ ეხლაც იგივე მიზანი ქონდა ხელისუფლებას. მიზანი არის. თუ აი რა მოტივაცია შეიძლება ჰქონოდა და თავდაპირველად თუ მართლაც თავაზობდა ამას. არავის დაქვემდებარება არ უნდა, მაგრამ თვითონ მე წინააღმდეგი ვარ ასეთი სისტემის, როდესაც ან ერთი იქვემდებარებს, ან მეორე იქვემდებარებს. ეს ისეთი სფეროებია
ხელისუფლების ასე საერო ხელისუფლება და სასულიერო ხელისუფლება რომ ჩემს აზრით ესენი უნდა იყოს დასაგურელი დამოუკიდებელი და თავიანთ წესების მიხედვით იმოქმედო როგორც დღეს არის და რა წერია ახლა იქ ერთი ორი მომენტია დიახ იმედით იქამდე რა წაიწერება ხო პირველი მოდი მეორე იმიდან დავიწყო რო საქართველოს აღიარებს, ნუ სახელმწიფო აღიარებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს საქართველოს ისტორიასა და თანამედროვეობაში. მის დამოუკიდებლობა სახელმწიფო საქართველოს ამავე დროს, მაგრამ ისტორიაშიც და თანამედროვეობაში. ესე იგი მართლმადიდებელი ეკლესიის როლი გამოიკვეთა აიწია ზევით, რომ დღესაც ასრულებს განსაკუთრებულ როლს. ანუ არასაკმარისად იყო ეს გამოკვეთილი. ეს იწო მარტო ისტორიაში ეწერა. ასრულ ხო აღიარებდა სახელმწიფო, რომ ეკლესია ასრულებდა განსაკუთრებულ როლს. მნიშვნელოვან როლს საქართველოს ისტორიაში, ესე იგი წარსულშიო. იქეთო, რეტროსპექტივაშიო. მაგრამ დღეს რას აკეთებს, ამაზე წერია იქ საერთოდ არა. ამიტომ ესეც ჩაიწერა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ეკლესიის თვითონ როგორც ორგანიზაციის როლის გამოკვეთისათვისა და გაძლიერებისათვის. აი მართლმადიდებელი ქრისტიანობა თალკე ხო არ ჩაიწერება? მართლმადიდებელი ქრისტიანობა უკვე პირველი რაც პირველში ემატება, იგულისხმება. ეს არ ეწერა აქამდე, ხო? არა, პირველი ბუხლი ამაში შედის ემატება თანამედროვეობა, მე რაც მოგახსენეთ. ეს პირველი ისა რაც შეეხება რომ ის არის საქართველოს სახელმწიფოს თუ საქართველოს სახელმწიფოს იდენტობის საგბანი, ეს არისო ემატება. ემატება. ემატება რა რო სახელმწიფოებრიობის მაიც იდენტობის, ესე იგი საქართველოს რო ვინ არის მართლმადიდებელი ქვეყანა, აი დაახლოებით ესა, რომ ის მართლმადიდებლობას, ნუ აი მე მაგათაც სხვაგვარად ჩავძებდი. ახლა ჩემინება რო იყოს, მაგრამ მქონდა გზინადდება, მაგრამ ნუ ახლა ესე მოინდობეს და ესე ჩაიწერა. როგორ იქნებ გაგვიზიაროთ, საინტერესოა მაინც. საქართველოსი ტრადიციული რელიგია მართლმადიდებლობა, ქრისტიანული მართლმადიდებლობა. ტრადიციული რელიგია არის ქრისტიანული მართლმადიდებლობა. ამ ჩანაწერის რას მიიღებს ეკლესია და რას მიიღებს სახელმწიფო? ამ ჩანაწერით ეკლესიის ასე ვთქვათ სტატუსი კიდევ უფრო იწევა მაღლა, რომ იგი უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს დღესაც. აი ეს ეს გასაგონ ახალ კონსტიტუცია პირდაპირ სიგელს კი არ აძლევს ვინმეს, მაგრამ ჩაიწერება ეს უფლება გაქვსო თქვენ რას გაძლევთ? რა უფლებას გამოიყენებთ, მერე ხო? ისე იქნება აკაც. რო ეკლესია უფრო ისე იქნება აძლიერებს ეკლესია. აძლიერებს საკვირველი. რა თქმა უნდა, როცა ამბობს, რომ სახელმწიფო აღიარებს, რომ ის განსაკუთრებულ როლს ასრულებს. ნუ მე ჩავწერდი მაგალითად ქართველი არის სულიერ ცხოვრებაში, აკა, მაგრამ ისტორიაში და თანამედროვეობაში, ხო? ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო ხას უსვამს ამას. ხას უსვამს იმდენად, რომ კონსტიტუციაში ჩაწერა ეს. დიახ. და სახელმწიფოსთვის? სახელმწიფოსთვის, ბიტონ, სახელმწიფოს მიაჩნია, რომ მისი საყრდენი იდენტობის, რომ ის საქართველოა, არის მართლმადიდებლობა და მართლმადიდებლობის იდეოლოგიის გამტარებელია ეკლესია. ესე იგი, არსებითად მაინც მაქვს ეს კითხვა, ეს ორი ჩანაწერი გარდა მისი სიმბოლური მნიშვნელობით, აი არსებითად შეცვლის რამეს? მე გვამბობ, რომ ნებისმიერი ჩანაწერი კონსტიტუციაში ახლა კონდა ესეთი რამ, რომ ეს ისე წერიაო რაღაცას წერდნენ იქად. ესე ისე ეწერება, არავინ დაიჯეროს, რომ ისე ჩაწერო რამე კონსტიტუციაში, რომელსაც არ გამოიყენებენ. გასაგვირელია გამოიყენებენ, ხო? ეს არ უნდა დაიჯეროს. არავის არ უნდა დაუჯეროთ. რაში და გაძლიერება მისი როლის მართლმადიდებლობის ჩვენ ცხოვრებაში, ეკლესიის როლის გაძლიერება კიდევ უფრო უნდა დაზუსტდეს, რას ასკეთებს ჩვენი ეკლესია საგანმანათლებლო სფეროში, ხო? ეს კულტურის სფეროში და ასე შემდეგ, მთელი სფეროები. ნუ აი მაგალითად რა შეიძლება მოყვეს ვთქვათ ამ ჩანაწერს. აი რამე ერთი ორი მაგალითი. ამაზე მე გვექნება მსჯელობა და იმის მიხედვით გადავხედავთ იქ ურთიერთობები როგორ აგვაქვს ჩვენ, ხო? გვაქვს არა იუსტიციის სამინისტროსთან გაფორმებული ახალშეგულება. აი სწავლება შეიძლება სკოლებში რამე სწავლება შეიძლება შემოღება ეს ნებაყოფლობით იქნება მაგათ დაძალებით გამორიცხული დააძალოს თავიდან მართლა შესთავაზა საპატრიარქოს თქვენი ინფორმაციით მართლმა გუნდმა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება მართლმადიდებლობის ასეთი რამე მე ახლა იქ ლაპარაკი იყო რომ სახელმწიფო რელიგიაზე შეიძლება იყოს საუბარი იმიტომ რომ ევროპის ქვეყნებს აქვს ხო ეს სახელმწიფო რელიგია? კი, მესმის, მაგრამ მაგალითად იგივე ბულგარეთს აქვს, ბულგარეთი რა ევროკავშირის წევრია და ნატოს წევრია და რაღაცა.
Ერთხელ ხოლმე იმაზე კი არა, აქ არის თვითონ რომ სტატუსი აქ ორი საკითხია. ერთი რელიგია, მეორე რელიგიური ორგანიზაცია. რელიგია მართლმადიდებლობა, რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც ამის გამტარებელი არის, ეს არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ხო? აი ამათია, თუ რელიგია შეიძლება სტატუსი აციოს ზევით. მაგრამ თუ შენ ამას ოფიციალურ რელიგიად გამოაცხადებ, მე ის უნდა მოხდეს, მე რაც გითხარი. კი. სუბორდინაცია წავა მე შემდეგ. იმიტომ მოითხოვენ უსათუოდ. ეხლა შეიძლება არავინ მოითხოვოს, მაგრამ მე დადგება დღესასწაულში. ამიტომ ის ცოტა სხვა სისტემაზე გადაგვიყვანდა ჩვენ და ამიტომ მასე ისეთი მსჯელობა რომ არ იქა შემოვიდანოთ ეს ახლა და აბა ესა და ეს გვიშველის და ეს ავწიოთ და მართლმადიდებლობა ისაფრათ ლაპარაკი კი იყო მაგრამ ისეთი არა რომ ანუ რას გეკითხებით? მაგრამ მე წინააღმდეგი ვიღავი ამის თავიდან. არა სახელმწიფომ თუ შესთავაზა და ეკლესია მო არ ითქვა ეს მაინტერესებს ასეთი. ასე არა, ასე არ იყო მაგრამ ასე ამას ვერ ვიტყვი მე რომ ახლა ისინი აძალებდნენ რომ ის იყოს მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგია და ახლა გამოვიდა სინოდი და ამბობს რომ არა არ მინდა. ასე ამდაგვარი არაფერი არ ყოფილა. კონსულტაციები გრძელდება ახლა თქვა აი თუნდაც ჩანაწერს როგორ თუ ეს საბოლოოა რაც თქვენ გითხარით. ეს უკვე ახლა ეს უკვე ითქვა ეს ახლა განიხილა საპატრიარქომ, ხო, წმინდა სინოდის შემადგენლობა განიხილა და თქვა და თანხმობა მისცა, რომ შეიძლება ამის გაკეთება. თუმცა უნდა დაიხვეწოს, ხო, დაიხვეწება მაშინ, როცა საგამდელო წინადადების სახეს მიიღებს. ეს იყო მაინც დათქვამი ახლა ორატორის მიერ, რომელიც გამოდის წინას აარჩევნოთ, არა, რომ ჩვენ ამას ვაპირებთ. ჩვენ ეს გვინდა. ამისთვის რა არის სამართლებრივად საჭირო, ანუ კონსტიტუციური, ვთქვათ, ნუ ამ ცვლილების ჩანაწერისთვის კონსტიტუციური უმრავლესობაც უნდა ჰქონდეს, ხო? კი და кайძალი, თორე შეიძლება ორი მოწვევის პარლამენტი დაჯერდეს კონსტიტუციის ცვლილებას. თუ ერთს ვერ მოაგროვებ ეს. ხო, ამის გარეშე ამის გარეშე ცვლილება ვერ შევა. არა, რა საგულელია თქო. თუ საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერ მოაგროვებ, მაშინ ორი მესამედი მაინც უნდა ქონდეს კონსტიტუციის ცვლილება შეიძლება. თქვენ ბატონჯონი მოგწონთ ეს ორი ჩანაწერი? კი შეიძლება. თუმცა როცა ეს საგამდელო ინიციატივის სახეს მიიღებს, მაშინ დამიძახებენ კიდე ალბათ. მოესწრებება. გეკნებათ. გავაკეთილშობილებთ ამ ჩანაწერს კიდე უფრო ისე და კეთილი, დიდი მადლობა.